მოგესალმებით. ჩვენ ვიმყოფებით მაჭახელას ხეობაში, საქართველოს ეკოტურიზმის ასოციაცია ახორციელებს პროექტს, რომელიც გულისხმობს მაჭახელას ხეობაში ღვინის ტურიზმის ახალი პროდუქტის შექმნას. როგორც ადგილობრივებისგან და ისტორიული წყაროებში არსებული მასალებისგან შევიტყვეთ, ხეობაში უნდა იყოს რამდენიმე უძველესი საწნახელი, რომელთა ასაკი საუკუნეებს ითვლის. ჩვენი მიზანი ზუსტად და აი ამ ექსპედიციის კონკრეტულად არის ის, რომ მოვინახულოთ ყველა ეს საწნახელი და ვნახოთ, რამდენად შეიძლება მათი ჩართვა ხეობაში ახალი ღვინის ტურიზმის მარშრუტში. მივდივართ, ესე იგი, მაჭახელას ხეობაში ვართ. ამ საწნახებს რა ქვია? რას ეძახით? ჭონჭყოს. ჭონჭყოს ძველი საწნახლების სანახავად. ესეთი ზაზე ჩადის. ცოტა დაღმართში ბილიკი. მოვედით საწნახელთან. რაო, ისე რას ამბობენ, როდინდელიაო? თუ ზუსტად არავის უთხოვს. ეს 5-6 საუკუნის წინამდებია. აგერ ღარი თოცხალია კიდე, უთხმელი ღარი აქვს. აკა დუოდია და ღვინო ჩვენი. ანუ ეხა სოფელი აღარანაირ დანიშნულებით არ იყენებს. არა, ამას არ იყენებს. ბავშვები მოყავთ ექსკურსიაზე? ექსკურსიაზე ბავშვები ტურისტები იყვნენ. მოვედით მერე საწნახელთან. თითქმის ბინარის კალაპოტას სიახლოვეს მდებარეობს. ნუ პირველ საწნახელთან შედარებით რთული მისასვლელი. ასეც იგივე აი კლდის ქვეშ არის. ჩანჩხერიდან გზა გადასაყარია, ესე ვთქვა. მერეს და ჭონჭყოს საწნახლებიდან მომავალი გზა. შემდგომ ასე ძნელაძეების უბნისკენ მიემართება მცირე დინარის გადაკვეთით და აი ამ ბილიკის გაყოლებით, სადაც მივალ მაჭახელის ხეობაში მდებარე მორიგ საწნახელში. ამ საწნახელს რას ეძახია? ძნელაძეების საწნახელს. ანუ ესე ძგვარის მიხედვით ქვია ხო, ძნელაძე? ვერთაგანვე ეგრეა რა. ნებათო.